სტატისტიკის ეროვნული სამსახური გაეროს ბავშთა ფონდთან ერთად ატარებს მრავალ ინდიკატორულ კლასტერულ კვლევას საქართველოში. კვლევის ფარგლებში გამოიკითხება 14000-ზე მეტი ოჯახი მთელი საქართველოს მასშტაბით. 20 სექტემბრიდან 20 დეკემბრამდე თქვენ შესაძლოა გესტუმროთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის პროფესიონალების ჯგუფი. ისინი გამოკითხავენ ოჯახის წევრებს, აიღებენ სასმელისკლის სიმცს, გაზომავენ ოჯახის წევრი 5 წლამდე ბავშვების სიმაღლეს და წონას. სპეციალიზებული მედ და ოჯახში მყოფ 2-დან 8 წლამდე ასაკის ბავშვს მშობლების თანხმობით აუღებს სისხლის ანალიზს მასში ტყუის შემცველობის გასაზომად. სისხლის სინჯები გაიგზავნება ევროპის ერთ-ერთ სამყვან ლაბორატორიაში. მოსახლეობის გამოკითხვა 3 თვის განმავლობაში 20 დეკემბრამდე გაგრძელდება. კვლევა მოგვცემს მნიშვნელოვან მონაცემებს საქართველოში ოჯახების, ქალებისა და ბავშვების მდგომარეობის შესახებ, სასმელისკლის ხარისხისა და ბავშვებში ტყუის შემცველობის შესახებ და დაეხმარება საქართველოს მთავრობას მოქალაქეების საჭიროებებზე მორგებული პოლიტიკის შემუშავებაში. კვლევის შედეგები 2019 წლის გაზაფხულზე გახდება ცნობილი. მიიღეთ მონაწილეობა კვლევაში, რათა ერთად შევაფასოთ არსებული მდგომარეობა და ვიზრუნოთ მის გაუმჯობესებაზე. ზუსტი მონაცემები უკეთესი მომავლისთვის.